მოგესალმებით, ეთერშია სდასუ TV-ს საინფორმაციო გამოშვება თაკო გალუაშვილთან ერთად. თავისუფალი დემოკრატების ლიდერის ირაკლი ალასანია საზრით ქვეყანაში დაძაბულობის შექმნას ხელს მართველი ძალა. ქართული ოცნება უწყობს ყველაზე ვერ უტყვი, მაგრამ მთავრობის თავმჯდომარე უპასუხისმგებლოდ და აგდებულად იქცევა, როცა გამოდის და ძალადობისკენ მოუწოდებს მოქალაქეებს. ცეცხლს ეთამაშება ეს ხალხი ისე, რომ ვერ წხვდება რამ ხელა შარში შეიძლება გახვიონ ქვეყანა. აღნიშნა ალასანიამ, რაც შეეხება უშუალო ტელეკომპანია რუსთავიორს, მისი თქმით აუცილებელია, რომ აღნიშნული მედია საშუალება ნელ-ნელა გაემიჯნოს ნაციონალურ მოძრაობას, რომელთანაც ის ასოცირდება. საქართველოს ვიცე-პრემიერი, საგარეო საქმეთა მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი ამერიკის კონგრესსა და სენატში შეხვედრებს მართავს. საგარეო უწყების ინფორმაციით, ამერიკელ კანონმდებლებთან შეხვედრაზე ხაზი გაესვა საქართველო-ამერიკის სტრატეგიულ პარტნიორობას, თანამშრომლობის განვითარებას სხვადასხვა სფეროში. ისაუბრეს რეგიონსა და საქართველოში არსებული უსაფრთხოების გარემოზე. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ამერიკელმა კონგრესმენებმა განსაკუთრებული მხარდაჭერა საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანებას მისტრაფების მიმართ გამოხატეს. თბილისის მერმა დავით ნარმანიამ დედაქალაქის მთავრობის საქმიანობის ერთი წლის ანგარიში წარადგინა. პრეზენტაციაზე მერიის სამსახურებისა და გამგეობის მიერ 2014 წლის აგვისტოდან 2015 წლის აგვისტოს ჩათვლით წარმოებული სამუშაოები იყო წარმოდგენილი. ჩვენ ძალიან დატვირთული ბოლო ერთი წელი გქონდა, რაც გულისხმობს იმას, რომ მუშაობდით როგორც არსებული პრობლემების დაძლევის თვალსაზრისით, ასევე ახალი პროექტების და პროგრამების მომზადებისთვის. ასევე მთავარი ჩვენი აქცენტი და საზრუნავი იყო თითოეული ჩვენი თანამოქალაქე და იმ დაპირებების შესრულება, რაც მათ წინასაარჩევნოდ დაუპირდით. მე სოციალურ სფეროს და მუნიციპალურ ჯანდაცვას ცალკე გამოვყოფ, ვინაიდან ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანი იყო ჩვენი დაპირებები და შესაბამისად 200 მილიონ ლარზე მეტი დავხარჯეთ ამ დაპირებების შესასრულებლად. ჯანდაცვის კუთხით სამი ახალი მუნიციპალური პროგრამა დავაფინანსეთ და გავაკეთეთ, რომელიც ადრე არასდროს არ ფინანსდებოდა და არ კეთდებოდა. 4 ახალი სოციალური პროგრამა გავაკეთეთ იმისათვის, რომ ის მოთხოვნა, რაც არსებობდა მოსახლეობის მხრიდან და რასაც ისინი წინასაარჩევნო პერიოდში ძალიან აქტიურად აყენებდნენ ჩვენს წინაშე, ეს მოთხოვნა ადეკვატურად პასუხგაცებული ყოფილიყო ჩვენი მხრიდან და დავდგომოდით თითოეულ ჩვენს თანამოქალაქეს. საქართველოს კულტურის სამინისტროში საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი მიხეილ გიორგაძე და სომხეთის კულტურის მინისტრი ჰასმიკ პოღოსიანი ორ უწყებას შორის 2016-2018 წლებში კულტურის სფეროში თანამშრომლობის მემორანდუმს მოაწერენ ხელს. სამინისტროს პრესამსახურის ინფორმაციით, მემორანდუმი გულისხმობს მხარეებს შორის კულტურის სხვადასხვა დარგის, თეატრის, კინოს, სახვითი ხელოვნების, ლიტერატურის, კულტურული მემკვიდრეობის მიმართულებით მჭიდრო თანამშრომლობას. მხარეები უზრუნველყოფენ სხვადასხვა ერთობლივ კულტურულ ღონისძიებებს, რაც ქვეყნებს შორის თანამშრომლობის გაღრმავებას შეუწყობს ხელს. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა მიხეილ გიორგაძემ და სომხეთის კულტურის მინისტრმა ჰასმიკ პოღოსიანმა ხელი მოაწერეს კულტურის სფეროში თანამშრომლობის მემორანდუმს. ბუნებრივია, რომ ორ მეზობელ ქვეყანას შორის ისტორიულად ძალიან, ასე ვთქვათ, კეთილმეზობლური და მეგობრული ურთიერთობები არსებობს. მე ვფიქრობ, რომ დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე იმას მინისტრებს, რამდენად კარგი ურთიერთობა აქვს და რამდენად მეგობრული. მე ძალიან მიხარია, რომ ჩემი კოლეგა ქალბატონი მინისტრი ჩამობრძანდა პრეზიდენტთან ერთად საქართველოში. ჩვენ ივლისში ვიყავი ვიზიტით ერევანში, სადაც ჩვენ მოვილაპარაკეთ ძალიან კონკრეტულ ნაბიჯებთან დაკავშირებით, რომელიც გადასადგმელია მომავალში პირველ რიგში კულტურულ მემკვიდრეობასთან მიმართებაში. მე ვფიქრობ, რომ დრო ზოგადი ფრაზების და ზოგადი, ასე ვთქვათ, მემორანდუმების და ხელშეკრულებების უნდა ჩავარდეს წარსულს და ჩვენ ბევრად უფრო კონკრეტულად დავსახოთ უნდა ის გეგმები, რომელიც საინტერესოა ჩვენი მხარეებისთვის და განსახორციელებელია. შესაბამისად, ამ ჩემი ვიზიტის შემდეგ უკვე დღეს თბილისში ჩვენ ხელი მოვაწერეთ თანამშრომლობის პროგრამას 2016-2018 წლისათვის და პირველ რიგში სწორედ კულტურული მემკვიდრეობის მიმართულებით ძალიან კონკრეტული მუშაობა დაიწყება. ჩვენ მოვილაპარაკეთ იმაზე, რომ ორივე მხრიდან სპეციალისტები იქნებიან ჩართულები ამ პროექტებში, რომ ახალგაზრდა სპეციალისტები, სტუდენტები იქნებიან ასევე ჩართულები ამ პროცესში და მოუთმენელს ველოდები ამ სამუშაოების და ამ თანამშრომლობის დაწყებას.
Rustavi არის გენერალური დირექტორი ნიკა გვარამი არ გამორიცხავს, რომ გუშინ გამოქვეყნებულ აუდიო ჩანაწერებთან დაკავშირებით მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღიძრას. არ გამორიცხავ კი არასრულიად დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასე იქნება, განაცხადა გვარამიამ გუშინ გამართულ საგანგებო ბრიფინგზე. Კითხვაზე არის თუ არა ეს მასალების საქმის აღსვლის საფუძველი, გვარამიამ განაცხადა, რომ პროკურატურის მაგივრად პასუხს ვერ გასცემს. Საქმე აუცილებლად უნდა აღიძრას უკანონო ფარულ მიყურადებაზე. Ეს შემიძლია ზუსტად კითხრათ, განაცხადა გვარამიამ. ბაგები წყნეთის 10 კილომეტრიან მონაკვეთზე სანათი წერტილების მოწესრიგების სამუშაოები დასრულდა. ობიექტი თბილისის მერმა დავით ნარმანიამ, მერის მოადგილე გიორგი სოლომონიესა და სინათლის ქალაქის დირექტორ ვასილ ხორავასთან ერთად დაათვალიერა. აღნიშნულ მონაკვეთზე 260 გარეგანათების ბოძი შეიღება. სანათი ბოძების სამყობრო სამუშაოებზე სინათლის ქალაქის 30 თანამშრომელმა და 12 ერთეულ ტექნიკამ იმუშავა. სანათი წერტილების მოწესრიგების სამუშაოები ზაფხულში დაიწყო. Წყო დავით ნარმანიას თქმით, სამუშაოების დაწყებიდან დღემდე დედაქალაქის მასშტაბით სულ 8000-მდე სანათი წერტილი შეიღება. Ახლა კი თვალი გადავალოთ უცხოეთის სიახლეებს. ამერიკის შეერთებულ შტატებმა ბელარუსის წინააღმდეგ დაწესებული ეკონომიკური სანქციების ნაწილი დროებით მოხსნა. ამის შესახებ დოიჩე ველე იტყობინება. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ჯონ კრიბის განცხადებით, აღნიშნული ზომა 9 კომპანიას შეეხო. გადაწყვეტილება 31 ოქტომბრიდან შევა ძალაში. Მანამდე ბელარუსის წინააღმდეგ მოქმედი სანქციები ევროკავშირმა შეაჩერა. ვაშინგტონმა სანქციების დროებითი მოხსნა მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც ბელარუსის ხელისუფლებამ პოლიტპატიმრები განთავისუფლა. ბაღდადში ლტოლვილთა ბანაკი რაკეტებით დაბომბეს, შედეგად 23 ადამიანი დაიღუპა, ათობით კი დაშავდა. ამის შესახებ BBC ერაყის შეიარაღებულ ძალებზე დაყრდნობით იტყობინება. მომხდართან დაკავშირებით განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ჯონ კერიმ გააკეთა და დაზარალებულებსა და დაღუპულთა ოჯახებს დახმარებას დაპირდა. პასუხისმგებლობა თავდასხმისთვის ჯერჯერობით არც ერთ ძალას არ აუღია. Ukrainis Luganskis olkis khalak Svatovshi sabrzolo masalis saqobshi momqdari afetkebis shedegad 2 adamiani daiqopa 4 ki dashavda. Aghzrulia sisqlis samartlis sakme terrorizmis mukhlit, rogorts ukrainuli gamotsema Gordoni itqobineba afetkebis minzezi savaraudot gastrola gaxta. Afetkebis shedegad sajariso natsilis territoriaze khanzari gachnda, romlis partobi 9000 kvadratul kilometr shiadgenda. Adgilze mushaoben mashvelebi. Ეს იყო ჩვენს ყოველთვის არსებული ინფორმაცია. Ახლა კი ჩვენს ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. ნახვამდის.